მე რო დიდი გავხდები, სახლი უნდა გავუკეთო. დედიკოს უნდა გაუკეთო სახლი? და გაზი და აბანო და კიდე სამზარეულო. შეხედეთ ამ ორ პატარა ანგელოზს, მათ ჩვენი დახმარება სჭირდებათ. მარტოხელა დედა ორ შვილთან ერთად უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. ამათ სოციალურიდან ავყიდულობ ხოლმე. ცოტა პროდუქტსა, რომ გასაფუჭებელი თუ რამეა, იმას არ ავყიდულობ. იმიტომ რომ მაცივარი მე არა მაქვს რო გასავქნა და მაგის გულისთვის არ. აი ეს ნგრევა, აი ეს. ბავშვები. მათ სახლში ცივა და ვერაფრით თბებიან. ახალი წელი მოდის, მაგრამ საკმარისი საკვებიც არ აქვთ. შეხედეთ ამ კედლებს, ამ ოთახებს, განა იმსახურებენ ეს პატარები ასეთ ცხოვრებას. ოჯახს ძალიან ელემენტარული რაღაცები სჭირდება. მეგობრებო, მოდით დავეხმაროთ ამ ულამაზეს ოჯახს, გავთენდეთ ბედნიერი 2026 წელი.